Sunday evenings. Okay. Well, that's very good. Yeah. By Nico from Heinrich Böll Foundation, I will spend today deepen also some of the issues and yes, and it's good that we finally also meet in conference. I think the agenda is good and everything is set. Ხოშე ხედრობის ძირითად ნაწილი ბუნებრივია შეეხება საქართველოს და ევროკავშირის ურთიერთობებს და ბუნებრივია აქ ცალსახა არის ის რომ მრავალპარტიული მხარდაჭერა აქვს საქართველოს, საქართველოს ევროპული მისწრაფებებს და ამაზე ბუნებრივია ინტენსიურად მიდის საუბარი, იმიტომ სხვადასხვა ასპექტში გაიშალოს ეს თანამშრომლობა. ასევე საკონსტიტუციო მიმდინარე საკონსტიტუციო რეფორმებზეც იყო საუბარი, აქ ფაქტია ცალსახა ის რომ ძალიან პოზიტიურად არის შეფასებული მთლიანი პროცესი და კონსენსუსი რომელზეც საუბარი არის მოუწოდებს ყველა მხარე რომ ოპოზიციის მხრიდანაც იყოს კონსენსუსი გად